ეს არის თბილისის არხი რადიო იმედზე. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თბილისის დროით 11 საათი 21 წუთი გახლავთ და ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად გამოვეხმაურებით სასკოლო სპორტის კვირაოს, რომელიც დღეს სრულდება და ასევე ვისაუბრეთ იმ ოლიმპიადაზე, რომელიც დღეიდან გაგრძელდება. ამ თემაზე სასაუბროდ რადიო იმედის სტუდიაში ჩვენ საქართველოს ბავშვთა და სასკოლო სპორტის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტს ბატონ კოტე ამირეჯიბს და ვიცე-პრეზიდენტს დავით ილურიძეს მასპინძლობ. მოგესალმებით, ბატონო. მოგესალმებით, მადლობა. მოგზანებისთვის მადლობა. პირველ რიგში გვითხარით სასკოლო სპორტის კვირეულის შესახებ, რამდენად ლოკალურია, რა საერთაშორისო შესაძლებლობები აქვს და იგი დღეს სრულდება და ამ კვირის განმავლობაში რა ტიპის აქტივობებით გამოირჩევა და შემდეგ განვიხილოთ მომავალი ოლიმპიადა. გისმენთ ბატონო კოტე. მოგესალმებით, მესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. დღეს 30 სექტემბერს არის ევროპის სასკოლო სპორტის დღე. ზოგადად სასკოლო სპორტის საერთაშორისო დღეა და ევროპა აღნიშნავს ევროპის სასკოლო სპორტის დღეს. ღონისძიებებით. როდესაც ევროკავშირის ქვეყნებთან ქონდა ჩვენ ამ ღონისძიების საორგანიზაციო ჯგუფთან ურთიერთობა, იქ წარმოიქმნა ესეთი ჩვენი მხრიდან ესეთი ინიციატივა, რომ ევროპის სპორტის კვირეულის ფარგლებში, როგორც სასკოლო სპორტის ეროვნულ ფედერაციას, ჩაგვეტარებინა სასკოლო სპორტის კვირეული. რატომაც არა. და სწორედ აი ამ პროექტით, აი ამ გეგმით დავიწყეთ უკვე შეხვედრები ჩვენ მუნიციპალიტეტებთან. საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში შედგა ეს შეხვედრები. და შევთანხმდით და ძალიან მიხარია, რომ მათგან იყო ძალიან დიდი მხარდაჭერა ამ პროექტის განხორციელების თვალსაზრისით და ამ პროექტში, ანუ სასკოლო სპორტის კვირეულის განხორციელებაში ჩაერთნენ როგორც მუნიციპალიტეტები, ყველა მუნიციპალიტეტი, ისე რა თქმა უნდა ეს პროექტი აქტიურად მიმდინარეობს თვითონ სკოლებში შიდა სასკოლო აქტივობებით. სპორტის სხვადასხვა სახეობებში ის თვითონ ისჩევენ, ჩვენ რაღაც რა თქმა უნდა გეგმა მივაწოდეთ, რომელ დღეს რა სახეობაში იყო რეკომენდირებული ამ თამაშების ჩატარება, სპორტული აქტივობების ზოგადად, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ემსახურება მოზარდების, რაც შეიძლება მეტ ფიზიკურ აქტივობას, მათთვის შესაძლებლობის მიცემას, რომ რაც შეიძლება მეტ სპორტულ თამაში ჩაერთან, გამოავლინონ თავიანთი შესაძლებლობები და რაც სტიმული იქნება იმისთვის, რომ იცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრების წესით და იყვნენ ჯანმრთელები, რაც თავარია. გასაგებია. ძალიან მოკლედ გითხარით, როგორი ფორმატით წარიმართა კვირეული? ამდენი სკოლა ჩაერთო? როგორი სკოლები? ამდენი სკოლა იქნება ჩართული, ახლა მივიღებთ ამ შედეგებს საერთო ჯამში, სად როგორ ჩართ, მაგრამ ჩვენ შევადგინეთ გზამკვლევი, გადაუგზავნეთ ყველა სკოლას აბსოლუტურად. მიეწოდა ეს და კი, აბსოლუტურად, არა, ყველა სკოლას ამაში გვეხმარება ჩვენ. ზოგადად აი ამ პროექტებში, რა თქმა უნდა, გვიდგას კვერჩი სპორტის სამინისტრო, გვეხმარება სკოლებთან ურთიერთობაში განათლების სამინისტრო და აი ბატონო, ლოგიკურია. დიახ და აი ამ შესაძლებლობით მიეწოდა ყველა სკოლას, თუ როგორ უნდა ჩართულიყვნენ სასკოლო სპორტის კვირეულში და ისინი შიდა სასკოლო ღონისძიებებს ატარებენ და რეგისტრირდნენ, სპეციალური გვერდია, სადაც რეგისტრირდნენ ევროპის სკოლების რუკა იქმნება იქ და რუკაზე ჩვენი სკოლებიც არიან უკვე დარეგისტრირდნენ და ჩვენ გვგზავნიან ამ ფოტომასალებს, ინფორმაციას, რას ატარებენ, როგორ ატარებენ და თვითონ ირჩევენ. ძირითადად ჩვენ კი მივაწოდოთ სარეკომენდაციო გრაფიკი, ვთქვათ, რომელიც ხში რა სახეობა ჩაეტარებინათ, მაგრამ სკოლების, მუნიციპალიტეტების თავის შესაძლებლობის და ასე ვთქვათ მოზარდების სურვილის მიხედვით ირჩევენ ამ სახეობებს და ძალიან აქტიურად არიან ჩართულები ამ გასაგებში. ოლიმპიადა ალბათ სხვა ფორმატია და სხვა დეტალიზაციას მოიცავს და სანამ ოლიმპიადის ფორმატზე გადავალთ, ბატონ დავით, შეგიძლიათ გითხარით ოლიმპიადაზე შემდეგ ვისაუბროთ. დღეს ჩვენ ვართ ისეთ ეპოქაში, როდესაც თანამედროვე ადამიანი სხვა რეჟიმშია, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვები ოფისებში არ შედან, მანქანას არ ატარებენ და არ არიან ურბანული სივრცის მოქალაქისთვის დამახასიათებელ მშდომარე პოზიციაში, არც ბავშვები ეს ფიზიკური დატვირთულობა სამწუხაროდ არ არის ისეთი, როგორც ეს იყო ადრე, სანამ მაგალითად კომპიუტერული თამაშები შეექმნებოდა პირობითად, ხო? და ბავშვებშიც გვაქვს ფიზიკური აქტივობასთან დაკავშირებული პრობლემები. ბოლო წლებში ჩვენ გვახსოვს, რომ სპორტის მიმართულება სკოლებში სიმბოლურ ხასიათს ატარებდა და აი შეეძლოთ
nu moklet gaistinat kidevats da gaitarebinas subukat rom tvkat ra qvireuli shemdeg olimpiada da zogadat tkmedebebis ra mekanizmis khedavt isetat romelits tundats tkueni federatsiis kutkhidan upro aktivurs da gaxtis sportul aktivobas skolebshi da misi realuri ghirebulebis danakhvas მოახერხებს საზოგადოება. კი ბატონო, მოგახსენებთ, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პრინციპში ეს პროექტი, ხა კოტემი საუბრა კვირეულზე, რომელიც ნუ ნაწილობრივ შეიძლება ითქვას, რომ ცოტა სიმბოლური დატვირთვაც აქვს ამ დღის აღნიშვნა და 30-ში გაიხსნება ოფიციალურად სასკოლო სპორტული ოლიმპიადა და ძალიან დიდი მონდომებით არიან ჩართული ეს ბავშვები, როგორც კოტემი მოგახსენა და პრინციპში ეს აძლევს სტიმულს ამ ბავშვებს, რომ ეს ოლიმპიადა არ მოისაზღვრება მარტო იმით, რომ თქვათ ჩატარდა რეგიონებში, გაიმარჯვეს ამ ბავშვებმა, იქ რაღაცა მიიღეს მედალი თუ თასი და ამით დამთავრდა. ეს არის დიდი ციკლი, რომელიც ძალიან მოკლედ რო თქვა და არ გამიგრძელდეს, თავდება სასკოლო მსოფლიო ჩემპიონატებით, რომლებზეც ესა თუ ის გამარჯვებული სკოლები, ვაკონკრეტებ არა ნაკრებები, სკოლის გუნდები რეგიონის იქნება, თბილისის ცენტრალური ქალაქების იქნება, მიემგზავრებიან სხვადასხვა, არის 7 სახეობაში არის, ეს 7 სახეობა არის სპეციალურად შერჩეული ის სახეობები, რომლებიც მორგებული არიან ჩვენ ინფრასტრუქტურას, იმიტომ რომ ყველა სკოლებს, ყველა რაიონში თუ სოფელში, ხო, მეტნაკლებად ქონდეთ, თქვათ იგივე ის მინი ფეხბურთი, კალათბურთი 3-3-ზე, ფრენბურთი, ხელბურთი, მაგიდის ჩოგბურთი, გერზბენი, ნუ არის მცირე კონტინგენტიანი სკოლები, რომლებსაც თქვა შეიძლება არ აქვთ რაღაცა რესურსი, რომ გამოიყვანონ ესა თუ ის სკოლა, მაგრამ აი უკიდურეს შემთხვევაში გეზბენში, კროში მაინც შეუძლია ყველა სკოლას გამოიყვანოს ბავშვი და გახდეს საქართველოს ჩემპიონი და შემდგომ უკვე გაემგზავროს ამა თუ იმ ქვეყანაში, რომელიც მიხედვითაც ჩვენ მოგვდის სპეციალურად, რაში სად რატარდება რომელი მსოფლიო ჩემპიონატი და ასე რომ რა ვიცი, ეს ამაზე ესეთი დიდი ინტერესი კიდე თქვა რა შეიძლება იყოს, რომ თქვათ სკოლებში ფიზგაკვეთილებზე მონდომებით არიან ეს ბავშვები ჩართულები, რათა მოხვდნენ თავიანთი სკოლის გუნდში. ანუ სტიმული აქვს და სიმბოლური დარჩება. რა თქმა უნდა, ნუ მარტო მსოფლიო ჩემპიონატი შეიძლება ძალიან ესე გავასწარი, თქვათ მოვლენეს ამ სხვა ინტერესიც აქვს, რა თქმა უნდა, თავის რაიონის, თავის სოფლის, თავის ქალაქის ჩემპიონი გახდებიან და თქვათ მე ჩამოდიან და თბილ საქართველოს ჩემპიონი ხდება. ესეც ძალიან დიდი სტიმულია, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ამის შემდეგ უკვე იქ გამგზავრება, ნუ ის ძალიან დიდი სკოლა არის, არა მარტო ბავშვებისთვის, იგივე მასწავლებლებისთვის, იქ იმდენ რაღაცას გარდიან ტრენინგებს და ხუყურებენ, როგორი დისციპლინა, როგორი მიდგომა აქვთ სხვა ქვეყნებს ამ სასკოლო სპორტის მიმართ, ნუ ძალიან სასწაულია, ხა პირადად ჩვენ რამდენიმე ქვეყანაში ვიყავით წასული, თქვათ ზოგი მე პირადად ფეხბურთს დავყვებოდი, ფეხბურთის ბავშვებს და არ ვიცი, ან ძალიან დიდი გამოცდილება დისციპლინის მხრივ და იგივე თქვათ უთი ხარდაჭერა სხვა იქნება ალბათ. კი, რა თქმა უნდა, ხო ვერ ვიტყვი რომ რაღაცა ძალიან, მაგრამ აი ნუ რა ვიცი ხა, ნუ ოდნა რბილად რო თქვა, ცოტა წინ არიან. გასაგები. კარგი. ახლა გითხარით ამჯერად ეს ოლიმპიადა როგორი სტრუქტური იქნება, თქვენ სახეობები ძირითადად ჩამოთვალეთ, მაგრამ პრინციპი როგორი იქნება ერთმანეთთან, რა ტიპის სკოლები თუ რეგიონების მიხედვით რა რანჟირებით მოხდებიან ჯგუფებში, ასე ვთქვათ, და როგორი არის პრინციპი გამოვლენისა? მოკლედ ოლიმპიადა და ოლიმპიური სისტემით მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, ყოველ წელიწადს რო გითხათ, ახლა მასშტაბები საქართველოს სვარი 2300-მდე სკოლა და ამ პროექტში ერთვებოდა ხოლმე 1800-ზე მეტი სკოლის 100,000-მდე მოსწავლე. ეს არის დაყოფილი ეტაპებად, პირველი, ნუ ასე ვთქვათ, შიდა სასკოლო თამაშები იწყება, მაგრამ შიდა სასკოლო თამაშები ემსახურება იმას, რომ პედაგოგმა რაღაც ობიექტური შედეგებზე დაყრდნობით შექმნა სკოლის გუნდები. აქ სკოლები თავისუფალი არიან, ვისაც სურს რომ და ჭირდება ეს ატარებს, ზოგი თქვათ პირდაპირ იცის ფიზიკური აღზრდის გაკვეთილებიდან თუ სხვა შესაძლებლობებიდან. კი ბატონო. და ამის შემდგომ მიწება მუნიციპალური თამაშები, რომელსაც ყველაზე დიდი დრო აქვს დათმობილი ოქტომბრიდან დეკემბრის ჩათვლით, შემდგომ მოდის მუნიციპალურ დონეზე. კი ბატონო, ყველა მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს აი ამ სახეობებში, რაც
დავითმა ჩამოთვალა, შემდგომ რეგიონული, ზონალური და ბოლოს არის დასკვნითი თამაშები და დასკვნით თამაშებს მასპინძლობენ ხოლმე საქართველოს სხვადასხვა ქალაქები. Pandemiam შეაჩერა ეს პროექტი, პანდემიამდე ბოლო მომენტმაც უპასპინძლა საქართველოს სპორტული ოლიმპიადის დასკვნით თამაშებს იყო ოზურგეთი. Წელს ვინ უმასპინძლებს? Წელს გაირკვევა კონკურსის სახით. ეს ყოველთვის კონკურსის სახით არის, მუნიციპალიტეტებს მიმართავთ ხოლმე ყოველას, ვის სურს და გარკვეული პირობები არა თქმა უნდა და საკმაოდ ისეთი ინტენსიური ჭიდაობა მიდის ხოლმე, რომ მოიპოვონ, ყოველ შემთხვევაში ასე იყო, რომ მოეპოვებინათ დასკვნით თამაშების მასპინძლობის უფლება. Da, იქ ირკვევა სწორედ უკვე მერე სასკოლო მსოფლიო ჩემპიონატების საგზურების მფლობელი სკოლების ვინაობა. Დანარჩენი თვითონ მუნიციპალიტეტების ასარჩევია, რა თქმა უნდა, იმ ინფრასტრუქტურიდან და ვთქვათ თავისი გარემო პირობებიდან გამომდინარე, რა სახეობებში ჩაატარებს ოლიმპიადის სასკოლო სპორტული ოლიმპიადებს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მუნიციპალიტეტები, რომელიც თქვა შეიძლება ყველა სახეობაში ვერ მოახერხონ ამის ჩატარება, იგივე მაღალმთიანი მასპინძლობა ორგანიზება. კი ბატონო, კი ბატონო. და მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ აი პანდემიამდე ცოტა ჩვენ ხვდებოდით მართ ერთიანად, ყველა ინსტიტუცია ამ პროგრამაში ჩართული, მარტო ერთი ფედერაცია ამას ვერ განახორციელებდა. Da, დიდი სურვილია და მაქსიმუმს აკეთებდნენ, ნებისმიერი ყველა, ვინც კი ამ პროგრამის ორგანიზებაში მონაწილეობენ და მით უმეტეში რეგიონებში, რომ რაც შეიძლება მაქსიმალური შესაძლებლობა მიცენ ბავშვებს, რომ თავიანთი წარმატებას მიაღწიონ და ის ხო, რაც შეიძლება მეტი ბავშვი იყოს ჩართული შემდგომ უკვე ამ თამაშებში. აი ეს არის ძალიან მოკლედ ეს ფორმატი, რაც აქვს სასკოლო სპორტულ ოლიმპიადას. ეს არის ძირითადი პროგრამა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, თუმცა არის კიდევ სხვა პროგრამები. ასეთ აქტივობას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ერთის ხრივ აი ამ ტექნოკრატულ გარემოში, სადაც ჩვენ ვართ სპორტის როგორც ფიზიკური აქტივობის ერთ-ერთი საშუალების გამოვლინება და ამ კულტურის ჩამოყალიბება და მეორე ზოგადად ეს იქნება ერთგვარი ასპარეზი, სადაც სკოლის მოსწავლემ შეიძლება აღმოაჩინოს თავისი თავი და შესაძლებობა, რომ რაღაც სპორტის კონკრეტულ მიმართულებაში მას გააჩნია კარგი ნიჭი და შეუძლია განავითაროს ზოგადად პროფესიის არჩევაშიც კი დაიხმაროს ეს ერთი კონკრეტული ოლიმპიადა, ხო? ალბათ ამის ფაქტებიც იქნება. ამ ლოგიკით აქცენტი რა ასაკის ბავშვებზეა? პირველი კლასიდან მე-11-მდე თუ უფრო არის დამამთავრებელი კლასების მოზარდებზე აქცენტი გაკეთებული? ისიც რა, მქონა კოტე იტყო და მას, მაგრამ აქ არის მერვე, მეცხრე, მეათე კლასი. მეცხრე, მეათე, მე-11 კლასელები არიან პრინციპში ჩართული ამ ოლიმპიადა. შედარებით დაბალ ასაკში, ნუ კოტემ როგორ თქვა, ბევრი პროგრამა გვაქვს ჩვენ, ხა შორს აგვიყვანს ამაზე ლაპარაკი და არის სასკოლო ლიგა, რომელიც 2-3 საფეხურით დაბალ ასაკებს მოიცავს და არის უდაბალი ასაკები, რომელიც არის ნუ მხიარული სტარტებზე, ხა ბევრი ლაპარაკი არ ჭირდება ეს პროექტი. აქედან დაიწყო პრინციპში, უნდა ითქვას მხიარული სტარტებიდან აი ეს ოლიმპიადები და ამისთვის მზადება, მე ამანი მიყვანა აქამდე და ეს ასაკებია და თქვენ ბძანეთ, რომ რაღაც იგივე ამ ბავშვების პოპულარიზაცია და კოტე უფრო ზუსტად თითქოს თუ ამ პროექტის ერთ-ერთი პლუსი, ერთ-ერთი ძირითადი პლუსი არის ის, რომ ამ ბავშვების მოხდა აღმოჩენა ვიღაც ბავშვების, რომლებიც შეიძლება არ ქონდათ საშუალება რომ სექციაზე ეულო და რომ ეს პროექტი, ხო, იგივე წყალტუბოს კონკრეტული მაგალითები არის, ეხა მე რაც მახსენდება, წყალტუბოს სოფელი მაღლაკი, ხო, ბავშვი სახელი და გვარი მე რომელიც მოხდა პირდაპირ ამ თამაშებიდან ხელბურთის ფრენბურთის ასაკობრივ ნაკრებში აიყვანეს რა თქმა უნდა. მოკლედ მაღლაკი, რომელიც მდებარეობს საერთაშორისო აეროპორტთან ძალიან ახლოს და ქუთაისსა და წყალტუბოს გამყოფაზე მნიშვნელოვანი ადგილასა, სანამ დაგომახსოვრდა ეს ფაქტი ჩვენ, რომ არ ქონოდა მას შესაძლებლობა ასეთ ოლიმპიადაში მიიღო მონაწილეობა, თავის შესაძლებლობას ასე ვერ დემონსტრებას ვერ მოახდენდა შესაძლებლობა ის.
Ho, imito ro zilitat ekha ai set chempionatebshi mozartta chempionatebshi romasats sporti svada svo federatsiebi atareben monatsileoben bavshta sportuli klubebis aghsazdelebi is bavshebi romlebits sektsieze da profilurad isedats arian da ai set bavshebi romlebits ubravt sofershi tamashobe kho mat taltsakhetvis areshi arqoba da ai am proiectmam am programam sasvolo sportu olimpiada mitsa sashualeba im bavshebsats ro chartuliqren zarmatebuli iqo es malaghis sajaro skola საქართველოს ოლიმპიადა მოიგო და სასკოლო მსოფლიო ჩემპიონატშიც მიიღო მონაწილეობა და იქ იყო აი ეს ნიჭიერი მოზარდი მაშინ ახლა უკვე დასრულია და ასე შემდეგ რომელიც შეამჩნია ფრენბურთის ფედერაციამ იქ საჭთა ბრიგადამ სპეციალისტები არიან ჩართული და მისი მონაცემების მიხედვით მიიწვიეს პირდაპირ ეს გამორჩეულად გახსოვთ ხო? კი ბატონო, ნიჭიერი ბავშვები ამიტომაც არის ეს პროექტი თითო წელს რომ მინიმუმ 10 ასეთი მინიმუმ 10 ასეთი ბავშვი ეს გამორჩევა მოხერხდეს ეს უკვე ქართული სპორტისტვის ნამდვილად საქმე იქნება ადრე იყო მოსავლეთა სპარტაკიადები რომელშიც ჩვენი აი ძალიან ბევრი ლეგენდა სპორტსმენი წარსულში აი დიდი მიღწევები სპორტსმენების სწორედ იმ სპარტაკიადებში არიან აღმოჩენილები და მერე უკვე მოკიდებდნენ ხელს და წაიყვანენ პრინციპში ეს პროექტი არის ჩვენი ხმართლა ახალი მანქანა არ გამოგვიგონია ეს პროექტი არის განახლებული ვარიანტი იმ სპარტაკიადები სადაც მთელი რეგიონები და რაიონები ჩართულები და საიდანაც მერე მართლა ხდებოდნენ ეს გამოჩენილი სპორტსმენები ველოსიპედი არ გამოგიგონებიათ მაგრამ ეს ველოსიპედი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ გაფუჭებული იყო მიგდებული კი ბატონო და ჩვენ ასე ველოდით რომ ციდან თავისით გამოჩდებოდნენ ტალანტები დიდი მონდომება და მართლა ყველა ინსტანციებში 30 წელი დაგჭირდა რომ ეს ახსენა კულტურის და სპორტის სამინისტრო რა თქმა უნდა განათლების სამინისტრო და ოლიმპიური კომიტეტი რომელიც ძალიან გვიდგას მხარში აი ამ ყველაფერში პრინციპში ოლიმპიური სახეობები ყველა რეგიონის მანო ადგილობრივი თვითმმართველები. Ну, სხვანაირად თუ ყველა ეს ინსტიტუცია ქალაქის თამაშებში მერი სპორტის სამსახური მაგად გარეშე ანუ ქალაქშიც ხო შედა ისინი ტარდება თბილისში. თბილისია თუ მუნიციპალიტეტებში ყველგან ესეთი ის არის. მერი ის თემა და პრინციპში ყველა ჩართულია. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ხო სხვანაირად არც გამოვა, ვერც გამოვა. ახლა ამის საჭიროებისა. არა, რა თქმა უნდა, ხა. იცით რა არის ყველანი ამ ქვეყნის შვილები ვართ და ყველას უნდა რომ ბავშვები იზრდებოდნენ ნორმალურ გარემოში, მათი შვილები არიან, შვილიშვილები არიან, ვაკუუმში ვერ გაიზრდებიან. ისინი იზრდებიან სხვა ბავშვებთან ერთად, ამიტომაც მათი კეთილდღეობა, უსაფრთხოება, ბავშვების განათლება, განვითარება დამოკიდებულია იმათზეც, ვინც მათი ოჯახის წევრები არ არიან, აი ზოგადად ბავშვებზე და ყველა ცდილობს რომ მაქსიმალური გააკეთოს, ნუ ასე თუ ისე რომ ბავშვებს ნორმალური განვითარების საშუალება მისცენ და ნორმალური საზოგადოება ყავდეს მომავალში. თვალსახად. კიდე არსებობს ხა ნუ ამ თემაზე არ გამე არ ვარ სპეციალისტი, მაგრამ სამედიცინო კუთხით ჩვენ როცა ქონია შეხება, ჩვენი თანამშრომლები არიან, რომლებიც არიან ჩართული ამ სამედიცინო სხვადასხვა კვლევებში და იგივე ეს სპორტული ჯანსაღი განვითარება რამდენად მოქმედებს იგივე სხვა დარგებზე სკოლაში მათემატიკა იქნება ფიზიკა იქნება თუ ეს როგორ უწყობს ეს არ მინდა რომ რაღაცა გავიჭედო ხა ხო იგივე აი ეს სიზარგვების რაღაც აქტიური ბავშვი სხვანაირად ახსნეს და უცებ გამახსენდა ეს ანუ ყველაფერში რომ საჭირო არის მოკლედ ეს სპორტული ცხოვრება რაზეც საუბრობთ მე დაახლოებით ამაზე მივანიშნე როდესაც დავიწყე საუბარი მეორე ნაწილზე გადავედით რომ მე მქონია აქ იმასპინძლია ჩვენ სპეციალისტებისთვის და მქონია საუბარი და ჩემთვის რაღაც შოკირებული ვიყავი ცუდი ინფორმაცია იყო რომ მოზარდების ძალიან დიდი უმრავლესობას აქვს პრობლემა ხერხემალთან ეს დაკავშირებულია ბევრ რამესთან და მათ შორის აი ურბანულ ცხოვრების წესთან რაიონებში კიდევ გარკვეულწილად უკეთესი სიტუაცია იყო იმიტომ რომ ასე თუ ისე იქ ფიზიკური მეტი მოძრაობა მაინც უწევს და აქ ახლა ბავში გამოვიდა სახლიდან დაახვედრე ტაქსი ან კანიც წაიყვანე, მიიყვანე, შევიდა მთელი დღე ზის და სპორტის გაკვეთილი უკვე ამ შემთხვევაში მისთვის არის როგორც კოვიდის დროს პირბადის მოხსნა და ჟანგბადის ღრმად ჩასუნთქვა იყო რა დაახლოებით სწორი სირბილის პრობლემა ჰქონდათ ბავშვებს თავიდან ჩვენამ ხო ნუ არათუ სკოლებში სპორტის მიმართულებებში იყო მე ეს საუბრობ პრობლემა ჩვენ არ ვართ ამის სპეციალისტები სხვა სხვაგან მაგრამ რასაც სპეციალობდა რაზეც გაქვთ აღებული მეთვალყურეობა მინდა რომ წარმატებული იყოთ და მინდა რომ ბევრ სკოლას მიეცეს იმის საშუალება რომ
არ მოაჩინონ თავისი მოსწავლეები და როგორც უკვე ვთქვით, ერთი სხვა მათ ზოგადად საზოგადოებამ დაინახოს ფიზიკური აქტივობას, აქტივობის განსაკუთრებული ღირებულება და მეორე სხვა კიდევ აღმოაჩინოთ არაერთი ტალანტი. რაღაცას სიზახდება. კი, რა თქმა უნდა, ეს არის მთავარი მიზანი. ჩვენი და მე მინდა გითხრათ უბრალოდ წაიყვანეთ იმაზე, მინდოდა მეთქვა რომ ეს მარტო საქართველოში არ არის, ეს მოზარდა პრობლემა, იგივე ევროპაც ამას. ზოგადად თანამედროვე სამყაროს პრობლემა მეგაპოლისებში განსაკუთრებით. ესეთი ის არის რა. ასე რომ მარტო ჩვენი პრობლემა არ არის. და ყველა ზრუნავს და რაღაც რეკომენდაციებს უზიარებთ ხოლმე ერთმანეთს, ჩვენ და ჩვენი კოლეგა ორგანიზაციები ევროკავშირი და მსოფლიოდან. ამ ზაფხულს მაგალითად ვიმყოფებოდი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის და ქართული ორგანიზაციების ჩართულობით, იყო მნიშვნელოვანი კონფერენცია, სადაც სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები იყვნენ, მე მედიის კუთხით აღმოჩნდი და იქაც მნიშვნელოვანი სტატისტიკური მონაცემები იყო, რომელიც კიდევ ერთხელ ცხადყოფდა, რომ ფიზიკური აქტივობა ჯანსაღი ცხოვრებისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და ყველაზე პრაქტიკული საშუალებად რჩება. და რაც მთავარია, რომ ძალიან ბევრ სკოლაში ეხლა რემონტდება ის სპორტის დარბაზები, შენდება ახალი ინფრასტრუქტურა და გაცილებით მეტი შესაძლებლობა ექნებათ მოზარდებს, რომ ჩაერთონ ფიზიკურ აქტივობებში. ანუ 800-მდე სკოლა უნდა შეკეთდეს პროგრამით ესეა და მიმდინარეობს ესეთი საქმიანობა ამაში და ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია მოზარდებისთვის. აბსოლუტურად გეთანხმებით. გუშინ აქ მასპინძლობდი სტუდიაში საქართველოს პარლამენტის განათლების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეს, რომლებმაც ჩაატარეს, ქალბატონ იტალიაშვილი იყო, რომლებმაც ჩაატარეს მოკვლევა განათლების სექტორში და ამ მოკვლევის საფუძველზე დღეს მათ ქონდათ შეხვედრა საზოგადოებასთან, ამ მოკვლევით წარმოჩენილი მინუსები, პლუსები და ის დასახვეცი სივრცეები, რაც განათლების სექტორის ასამაღლებლად არის საჭირო და მან ასევე აღნიშნა, რომ ინფრასტრუქტურა და ფინანსური დაფინანსების გაზრდა დიდი იმედი დავიტოვოთ, რომ სწორედ სპორტის მიმართულებებსაც შეეხება. მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. მადლობა მნიშვნელოვანი საქმისთვის, წარმატებულ გილოცავთ კვირეულის დასრულებას და ოლიმპიადის წარმატებულად ჩატარებასა და დასრულებას გისურვებთ. რადიო მედი სტუდიაში ჩვენ მასპინძლობდით საქართველოს ბავშვთა და სასკოლო სპორტის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტს ბატონ კოტე ამირაჯიბს და ვიცე-პრეზიდენტს ბატონ დავით ილურიძეს და აი სტუდიაში შემოვიდა ბატონი კახაგელაშვილის, რომელიც ახლა სპორტის მიმდინარე სიახლეებზე დაიწყებს საუბარს და დიდი იმედი დავიტოვოთ, რომ თუნდაც ამ ოლიმპიადაზე წარმოჩენილი ბავშვები რამდენიმე წლის შემდეგ გახდებიან ის ადამიანები, ვიზდეთ ჩვენი სპორტული კომენტატორები ისაუბრებენ როგორც წარმატებულ ქართველ სპორტსმენებზე. მადლობა, ჩვენი დიალოგი აიწერება რადიო ენდის Facebook გვერდზე დროებით.